მოყავს მიხეილ სააკაშვილის მიმართ შეწყდეს სამართლებრივი დევნა და ახლა სტუდიაში კიდევ ერთი ლიდერი ეროვნული მოძრაობიდან ირინა სარიშვილის პირდაპირ ეთერი იმედის კვირაში რასაქმელი დაუგროვდა მას საღამო მშვიდობის ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ირინა ძალიან საინტერესო გამოსვლა გქონდა თქო დაბრძანით რეაქციაში სამწუხაროდ გადაცემის დაბრძანით ქრონომეტრაჟმა არ მოგცა მაშინ საშუალება რომ პროცესულად მოგვესმინა თქვენი პასუხი რა ხდება ეროვნული მოძრაობის ლიდერები რომლებსაც იცნობს საზოგადოება ამდენი წელია გამოდიან დღეს და აცხადებენ რომ ხელისუფლება რომელიც მართავს ამ ქვეყანას თქვენი პათოსით დაახლოებით იგივე იყო პარასკევს როდესაც რეაქციაში მონაწილეობდით ეს არ არის ეროვნული ხელისუფლება თქვენ და უნებურად ამით ისევ დაუშვათ რაზეც წერეთელი საუბრობდა სააკაშვილის წისქვილზე ხომ არ ასხავთ წყალს იცით რა არის მე ნაკლებად მაინტერესებს სიჩუმე დარბაზში გთხოვთ ნებისმიერის წისქვილი იქნება ეს სააკაშვილი ივანიშვილი თქვენი თუ ჩემი ამ შემთხვევაში ამ წისქვილებზე არ არის საუბარი აბსოლუტურად სხვა ვითარებაა შექმნილი განსაკუთრებით ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩემი პოზიცია ყოველთვის იყო ნეიტრალიტეტი როგორც გუშინწინაც მომეცა ამაზე საუბრის საშუალება სწორედ იმიტომ რომ თავიდან აგვეცილებინა ტერიტორიული რღვევა შემდეგ ამ ტერიტორიების იურიდიული აღიარება რუსეთის მხრიდან რაც რისი მუქარაც იყო და ახალი აღდგენილი საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში მოხვედრა რღვევა მოხდა ტერიტორიული ამ ტერიტორიების იურიდიული აღიარება რუსეთის მხრიდან მოხდა რისგანაც რუსეთი უკან უკვე აღარ დაიხევს და დღეს ჩვენ გველაპარაკებია ევრაზიის კავშირში შესვლაზე ყველა იცით აი თუნდაც დღეს ვინც დასვამს კითხვას დღეს მას მერე რაც რუსეთმა აღიარა აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოები ნებისმიერი პოლიტიკოსი აი გვერდითაც რომ მეჯდეს დღეს რომელიც დასვამს ასე კითხვას ხართ თუ არა თქვენ ნატოში გაწევრიანების მომხრე აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის გარეშე არ ვიცი ის რამდენად აზროვნებს მაგრამ ყველა შემთხვევაში მიუთითებს უკვე თითქოს რაღაც უკეთესი ამაზე ნინო ბურჯანაძე საუბრობს ხოლმე ძალიან ხშირად რომ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის გარეშე შესვლა არის შეიძლება დავასრულებ აი ეს ნიშნავს ესეთი განცხადება ნიშნავს თითქოს გაკეთებას მინიშნებას ალტერნატივისკენ სადაც თითქოს არ მოგთხოვენ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ანუ სადაც თითქოს ცნობენ აფხაზეთს და სამხრეთ ოსეთს ჩვენ ტერიტორიად ესეთი ადგილი რუსეთის სახითაც აღარ არსებობს მე ეს ბურჯანაძის გასაგონადაც მინდა ვთქვა და ყველა იმ ადამიანის გასაგონად რომლისთვისაც ნეიტრალიტეტი შესაძლოა რაღაცა საფარველი აღმოჩნდა და არა რეალურად იმის საშუალება რომ ქვეყანა გადარჩეულიყო დროებით კიდე ერთი ინგა ნეიტრალიტეტთან დაკავშირებით ნატოში გაწევრიანებას არ შეიძლება ნორმალური ადამიანი საერთოდ დაუპირისპირდეს იმიტომ რომ ეროვნული მოძრაობა საიდანაც მოდის ირაკლი წერეთელი საიდანაც მოვდივარ მე რომელიც ლაპარაკობდა საქართველოს დამოუკიდებლობაზე გიჟის დამოუკიდებლობაზე არ იყო აქ საუბარი უბრალოდ დღემდე ასე იყო რომ თვითონ ნატოს ხელმძღვანელობის მხრიდან ნაკლებად ჩანდა პერსპექტივა რომ საქართველოს საკითხი საერთოდ დღის წესრიგშიც დგას და აქედან გამომდინარე ნეიტრალიტეტის თემა კიდევ უფრო აქტუალური ხდებოდა რომ ამის ჩანაცვლება არ მოხდეს რაღაცით დღეს ინგა ვითარება აშკარად შეცვლილია და სამწუხაროდ სწორედ დღეს NDI-ის გამოკითხვები აჩვენებს რომ 15%-ით გაზრდილია ევრაზიული კავშირის მოხდეთ ეს იყო მართლა ისეთ საგანგაშო თუმცა ძალიან ბევრი კითხვები არის ამ ციფრთან დაკავშირებით ერთი კითხვა მინდა დაგისვათ აი თქვენ ახსენეთ ახლა ირაკლი წერეთელი და თქვენამდე ის საუბრობდა მე მაინტერესებს რა სიტყვით მის აი ამ მოწოდებაზე მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ შეწყდეს პოლიტიკური ამბობს რომ არის პოლიტიკური დევნა სამართლებრივი კი ბატონო ირაკლი წერეთელს აქვს სრული უფლება ისევე როგორც ნებისმიერ სხვა ადამიანს გამოაცხადოს შიმშილობა რაზეც უნდა და დააყენოს ის მოთხოვნა რაც უნდა და მე ყველა მოღლიცინი ადამიანს ამ სტუდიაშიც და ამ სტუდიის გარეთაც ერთ რამეს ურჩევდი მხართეძოზე წამოწოლილებს ირაკლი წერეთლის არც ერთ მოთხოვნაზე და არც ერთ აქციაზე მე მგონი არ ღირს რომ მათ რაღაც უშნოდ დაიწყონ ღლიცინი რატომ იცით ამ ადამიანმა ისეთ ცხოვრება გამოიარა მე არ მინდა არავის დაპირისპირება ერთმანეთთან მაგრამ ადამიანი რომელიც ბავშვობიდან
სულ არ არის ირაკლი ჩემი თანამებრძოლი თუ ეროვნულ მოძრაობას არ ჩავთვლით არც ყოფილა, იმიტომ რომ ერთ პარტიაში არასოდეს არ ყოფილ ვარ და ხანდახან ერთმანეთისთვის მწარე რაღაცეებიც გვითქვამს, მაგრამ ეს ჩვენი საქმეა, შიდა მოძრაობის საქმე იყო, მაგრამ დღეს როცა ადამიანის მიმართ ეხა მე სოციალურ ქსელში ძალიან ბევრ ეგრეთ წოდებულ ღლიცინს ვკითხულობ, ვთქვათ მისი საღლიცინო თემა ერთი არის, როგორც თქვენ უწოდებთ, გავიმეორებ, მაგრამ მეორე არის ის რა მოთხოვნა, რასაც ეს ადამიანი აკენებს. მოდი ჩვენ სხვანაირად შევხედოთ რა ყველაფერს, რა ჯერ ესეთი მოდი მე კი არ უნდა ვიფიქრო ეს ეხლა იმის ბაჩუ ახალაიაზე რაც თქვა ერაკლი წერეთელმა, იგივეს ვიტყვი სააკაშვილზე. მე პროკურორი ვერ გავხდები. მე სააკაშვილთან რა პრეტენზიებიც მქონდა შიდა მართვასთან დაკავშირებით. ის მრჩება, რაც შეეხება საგარეო პოლიტიკას, მე იმ პერიოდში მის საგარეო პოლიტიკას მივიჩნევდი ტაქტიკას და არა სტრატეგიას ხისტად და ვიყავი ნეიტრალიტეტის მომხრე. დღეს ეს მხარე მოხსნილია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დღეს სიტუაციაა შეცვლილი, მაგრამ მე რა მაინტერესებს იცით, მე ბოლო ბრალდებები რაც ვნახე მიხეილ სააკაშვილის მისამართით, ეს არის 7 პიჯაკი და პროსტატის მკურნალობა საბიუჯეტო ხარჯებით. მეტი თუ რამე ეწერა სადმე, ვინმე ადგეს დარბაზიდან და მითხრას. არა, აქ არის ლაპარაკი კონკრეტულად სააკაშვილის მიმართ წაყენებულ ბრალდებებზე და არა მოწმეობაზე. აქ სხვა რამეზეა ლაპარაკი. აი ახალაიას 12 თუ 11 ბრალდებიდან 9 თუ 10 ვერ დაუმტკიცდა. იცით რა არის, მე თვითონ ვარ უსამართლობის მსხვერპლი სააკაშვილის ხელისუფლების დროს. არარსებული შეხვედრისთვის, რომელიც ბუნებაში არ ყოფილა, იყვნენ დააპატიმრებული ჩემი მეგობრები. იგორ გიორგაძესთან. ხო, ეს ადამიანები დააპატიმრებული. ეს ადამიანები სხვათა შორის ციხიდან, განახევრებული ზოგი 2/3 იყო მაიათოფურია, მაგალითად 6 წელიწად ნახევარი არაფრის გულისთვის იჯდა. ციხიდან ამ ხელისუფლების დროს კი არ გამოსულან. წინა ხელისუფლების დროს გამოვიდნენ და წინა ხელისუფლებამ დაიჭირა ეს ადამიანები. ფინგა ამ ხელისუფლებას, რომელსაც იდეალური პრეტენზია აქვს სამართლიანობის აღდგენის, დღემდე არ დაუსვამს ამ ადამიანებისთვის პოლიტიკური დევნილი სტატუსის მინიჭება. მაშინ როცა ეკაბესელიამ ვისაც არ ეზარებოდა, აი როგორ არიგა ეს სტატუსები, ყველა მშვენივრად იცის, მაგრამ ეს რატომ არიგა თქვენი აზრით, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ როგორ არა, როგორ თქვენი მოსაზრებები ყოველთვის არა ბესელიაზე არ გეუბნებით. ზოგადად პროცესი ამნისტიასთან დაკავშირებით, რატო არიგა თქო. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, როგორ აფასებთ დღევანდელი ხელისუფლების საქმიანობას თქვენ? ძალიან ცუდად, ინგა, და ბევრად უფრო ცუდად, ვიდრე წინა ხელისუფლების. ოღონდ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ნაციონალური მოძრაობის მომხრე ვარ. ნამდვილად არ ნიშნავს. რაც შეეხება ეხა ისევ ერთი წუთით დაუბრუნდები იმ თემას, რომ დავასრულო, მოსახლეობისთვის საგანგაშო უნდა იყოს არა ირაკლი წერეთელის სახელი და გვარი, ადრე რას ამბობდა და ეხლა რას ამბობს. საგანგაშო ჩემი დანახვაც არ უნდა იყოს არც ნაცების აგრესიული ნაწილისთვის და არც ქოცებისთვის, ხომ გადაერია სრულიად საქოცეთი გუშინდელი დღის მერე. არა, იცით რატო განგაში უნდა ატყდეს მას იმის გამო, რომ ის ადამიანები, ვისაც გადადებული გვაქვს თავი, ვისაც როგორ გვესმის, მე ოჯახიდან და ყველაფრიდან გამომდინარე, ის ადამიანები, რომ დგებით, რომლებიც ხა ირაკლი არ ვიცი, მაგრამ მე პირადად დაზარალებული ვარ, ხო? მე რა რომ არ დამიჭირა მიშა სააკაშვილმა გარეთ ყოფნა იმ პერიოდში აბსოლუტურად გუწფელად ვითხოვდი დამიჭირეთ თქო, იმიტომ რომ ბევრად ძნელი იყო გარეთ ყოფნა. დღეს ძალიან გულში მჯიღის ცემით რომ აგინებენ ნაციონალურ მოძრაობას, იმ ხალხიდან უმეტესობა იმ პერიოდში მე შიშით გამარჯვებას ვერ მეუბნებოდა. დღეს ამოიღეს ხმა და დღეს დაიწყეს გინება და დღეს მთხოვენ მეც, რომ 3 წელი გავიდა, რაც ნაცები ხელისუფლებაში აღარ არიან ქოცები თუ რა ჯანდაბაცარი უკაცრავად. ხო და დღეს მთხოვენ მე, რომ დღეს უნდა კიდევ ნაციონალური მოძრაობა ვაგინო და უკვე ლარის დაცემაზეც კი რაღაცა აბსურდული, რაღაც ის მესმის, რომ ესე საგარეო ფაქტორებით ვეღარ ამყარებენ ამ ვერსიას, იმიტომ რომ ყველგან მოიხსნა საშიშროება საქართველოს გარდა და ახლა თურმე 4 თუ 5 წლის წინ ნაციონალურ მოძრაობას წინასწარ გადაუხდია ვალიეტყობა, იცოდა რომ ბიძინა ივანიშვილი მოვიდოდა მე ხელისუფლებაში, რომ მე ლარი დაცემულიყო. საზღვარი ხო აქვს ამ ყველაფერზე.
გეგება ამ ნდობის ფაქტორსაც აქვს მნიშვნელობა პოლიტიკოსებზე რომ არ ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ დაუშვათ იგივე ამ თქვენს ბიოგრაფიაში იგივე იყავით კი ბატონო სააკაშვილის ოპონენტი იყავით, მაგრამ ასევე იგორ გიორგაძის ფონდის თავმჯდომარე იყავით. ანუ ადამიანი, რომელიც ეროვნული მოძრაობიდან მოდის და მისი მთავარი საწყისი იყო ეს და თქვენ ამბობთ, რომ ამისკენ მიდიხართ, არის რაღაც წინააღმდეგობები, ხო? რატომ უნდა გენდოთ დაუშვათ დღეს მაყურებელი, რომელიც ხო ვეკა ჯერ დავიწყოთ აქედან რა. ეს არის პოლიტიკოსი, ეს არის მე უნდა დავიჯერო, მაგრამ მე როცა ხმების მოთხოვნას დავიწყებ და ეჭვი მეპარება რომ ეს როდესმე მოვინდომო, ძალიან ეჭვი მეპარება, მაგრამ მე ამ შემთხვევაში იცით რა ვარ ჩემთვის არანაირ აქტიურობა არა მესმის რაც მკითხეთ რაც შეეხება იგორ გიორგაძის ფაქტორს იგორ გიორგაძეზე მილიონჯერ მithქვამს მე მგონი მარტო მე კი არა ყველა დაიღალა ამ ერთი და იგივეს მოსმენით მე და თვითონაც და მისი ოჯახის წევრებიც ვართ ახლო მეგობრები ძალიან ბევრ რამეში ჩვენი თანამოაზრეობა შეიმჩნევა მაგრამ ეს არანაირად არ ეხება რუსეთის ფაქტორს და მე თუნდაც მითხარით თქვენ იგორ გიორგაძის ერთი განცხადება მაინც სადაც მას ნათქვამი აქვს რომ რუსეთის ჯარი უნდა იყოს ამ ბაზები საქართველოს ტერიტორიაზე სადაც ნათქვამი აქვს რომ ევრაზიის კავშირში ესე არ შეიძლება ინგა რა იცით რა არის ასე ზოგადი მოკლედ თუ შეიძლება იმიტომ რომ ჩვენი 15 წუთი იწურება და მე ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ მითხარით თქვენ ბძანეთ რომ ცუდი ხელისუფლებაო თქვენი აზრით იმაზე უფრო ცუდი ვიდრე წინა იყო მითხარით ამ ხელისუფლების გაკეთებული ერთი კარგი რომელიც თქვენ მოგწონებია და ერთი ყველაზე ცუდი რომელმაც გათქმევინათ რომ ეს უფრო უარესია ვიდრე წინა ინგა ერთადერთი კარგი რაზეც მიდის საუბარი ამ ხელისუფლების გაკეთებული და რაც ასევე ცუდისკენ მიემართება იმიტომ რომ ეს იყო აბსოლუტურად გაუთვლელი ნაბიჯი ეს არის ჯანდაცვის სფეროში აი ეს რაღაც შეღავათები მაგრამ თქვენ იცით ეხლა რამდენი დავალიანება აქვს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს კლინიკების მიმართ და ვისი ჯიბეებიდან უნდა იყოს შემდეგ ეს გადახდილი რა თქმა უნდა ისევ მოსახლეობის აბა ექიმი ხო ვერ გადაიხდის თავის ჯიბიდან ხო ისედაც არა აქვს ექიმს იმ უზარმაზარი გადასახადიდან ექიმს რჩება ძალიან მცირე პროცენტი და ძირითადი მიდის გაურკვეველი მიმართულებით ანუ ჯანდაცვა მიგაჩნიათ ყველაზე წარმატებული არა წარმატებულად რომელიც არ არის სინამდვილეში წარმატებული არ ვთვლი მე ამას ბოლო არის მთავარი საით მივდივართ ცუც რაც შეეხება ჯანდაცვის ჩათვლითაც ჯანდაცვაში რაც მოხდება უახლოეს მომავალში იმის ჩათვლითაც ყველაფერი ძალიან ცუდია ეს არის უიდეო ხელისუფლება რომელმაც თვითონ არ იცის რას აკეთებს ეს არის უიდეოლოგიო აბსოლუტურად ადამიანების გაერთიანება თუ არ ჩავთვლით რესპუბლიკელებს და მე ვაცხადებ სრული პასუხისმგებლობით რომ რესპუბლიკელების პროდასავლურობა ეს არის მითი და ძალიან მარე ყველაფერი გამოჩნდება რესპუბლიკელების პოზიცია აიმე თქვენ მოგიტანეთ იქ სოჩის კონფერენციაზე სადაც მაგალითად ერთ-ერთ პირველ პრიორიტეტად იმ საქმეებისა რასაც გააკეთებს აღნიშნავს სწორედ იმ ხელშეკრულებას თინა ხიდაშელი რომელიც არის თავდაცვის მინისტრი ანუ ირაკლი ალასანიას დროს რაც შეყოვდა ხელმოწერა ერთ-ერთი პრიორიტეტული თემა იქნება მისთვის საფრანგეთთან ხელმოწერა მოდით იცით რა არის აი შედეგებით ვიმსჯელოთ მე ვინ რას გააკეთებს და რაც ყველაზე მთავარია ინგა გავანებოთ თავი იმას რომ თუნდაც დღევანდელი ხელისუფლების პოლიტიკური დასაყრდენი აბა დანარჩენზე ლაპარაკიც არ შეიძლება ბრინჯებივით არიან პოლიტიკური დასაყრდენი არ განიხილავს საქართველოს არ განიხილავს აფხაზეთს და ზაქარიაშვილს უსმინეთ ჩვენ ხო აფხაზეთს და სამხრეთ ოსეთს საქართველოს ნაწილად ამას რომ თავი დავანებოთ ეს არის ხელუხლებელი ეკონომიკური გუნდი რომელმაც თავისი პოლიტიკით იცით რა ეს ხადური ეს უკვე კარიკატურად ქცეული პერსონაჟი თითქოს სპეციალურად არის დატოვებული რომ ისევ ღლიცინს გადავაყოლოთ ყველაფერი ისევ ხადური რამდენს ჭამს და რამდენს სვამს ამაზე ვილაპარაკოთ და არავინ ხმა არ ამოიღოს მათ შორის ძალიან მყეფარე ოპოზიციამაც რომელიც რატომღაც გაჩუმებული არ ამოიღოს ხმა იმაზე რომ მშენებლობები გაჩერდა ხალხი დარჩა უმუშევარი გაკოტრებულ საკრედიტო გაკოტრებულ კომპანიებს აგებინებენ ტენდერებს ბიზნესი აღარ არის ყველა მაღაზია იკეტება მეგა
მაღაზიების გარდა და ეს მშიერი ადამიანის მართვა რომ ძალიან ადვილია, ეს ბიძინა ივანიშვილმაც უნდა იცოდეს ერთი ფასიანი მთავრობის მეპატრონე, რომელმაც ბაზრობის ხმებით ისარგებლა და ეხლა ის ბაზრობის ხალხი საყვედურებს რატომ არ დაგვირიგე მილიარდები და ერთი ირმა რა ისა ინგა ბოდიში ერთადერთი მე ყველას მინდა მივმართო რა საერთოდ ამის შემდეგ კიდევ მილიარდელთან თუ გექნებათ საქმე ბიძინა ივანიშვილის მილიარდების მომლოდინეებო კაცი რომელიც 7 და 8 მილიარდს მოაგროვებს და ართulis რო გარშემო ერთი მეზობელია ნათესავი მაინც არ ყავს გაჭირვებული იმ პერიოდში ის კაცი არც თქვენ და არც არავის ფულს არ დაურიგებს ეს მომავლისთვის დიდი მადლობა ისე ძალიან ბევრი საქველმოქმედო პროექტი აქვს მას გაკეთებული და ამაზე სხვა დროს როდესაც იქნებით ასევე ჩვენი გადაცემის სტუმარი ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი ნამდვილად არ ვარ უბრალოდ ძალიან ბევრი პროექტის ავტორი იყო იგი და ყველაფერი რაც კეთდებოდა ძირითადად იყო მისი ფულით სწორედ და მისი საქველმოქმედო საქმიანობით ხო გაკეთებული წასვლისას მე კიდე აქედან მინდა მივესალმო ირაკლი წერეთელს, რომელიც სხვა აქციას ატარებს, მე ამ აქციასთან კავშირი არ მაქვს, მაგრამ ის არის ძალიან წესიერი ადამიანი, ძალიან მძიმე წლები აქვს გავლილი მათ შორის ციხეში და სხვათა შორის ირაკლი წერეთელი იყო კაცი, რომელიც ციხეში როცა იჯდა, მარტო იმიტომ, რომ საბჭოთა დროშის ქვეშ ეგრეთ წოდებული პრაგულკის დროს არ გადიოდა, ყოველ დღე მაშინდელი ბადრაგი თუ რაც ქვია, ცემდნენ. ეს იმ საზოგადოებას რომელიც უშნოდ იკრიჭება. დიდი მადლობა რომ მობძანდი და იყავით ჩვენი სტუმარი მე ვემშტობები ირინა სარიშვილს ისე ჩემი ინფორმაციით ნოდარ ხადური არც ჭამს და არც სვამს ძალიან მკაცრ დიეტაზეა და ეთყობა კიდეც მიცოდი რომ დღეს რაღაც გამეხარდებოდა. ნახვამდის მადლობა